მე-11 მიკრორაიონის მოსახლეობა მათ საცხოვრებელ კორპუსებში მხრნელების მომრავლებაზე საუბრობს. მათ ტერიტორიის გადასაღებად ქრონიკას მიმართეს. ადგილობრივი მაცხოვრებლები დახმარება შესაბამის ორგანიზაციებს თხოვენ, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ სადეზინფექციო სამუშაობისთვის თანხას თვეში რამდენჯერმე იხდიან. მათი თქმით, პრობლემა მიუხედავად ამისა მოუგვარებელია. მოსახლეობას დღეს ქრონიკის ჟურნალისტი სოფო ცერცვაძე ესაუბრა. ეს კადრები რუსთავში მე-12 მიკრორაიონშია გადაღებული. მაცხოვრებლები კორპუსებში მღრნელების სიმრავლეს უჩივიან. ადგილობრივების განცხადებით, თუ არსებული პრობლემა დროულად არ მოგვარდა, შესაძლოა მათ ჯანმრთელობა საფრთხეს შეექმნას და ინფექციური დაავადების გავრცელება მოხდეს. მათი თქმით, დაკმენის რისკი ყოველდღიურად მატულობს. მოსახლეობა სადეზინფექციო სამსახურის წარმომადგენლებს გააქტიურებისკენ მოუწოდებს. მღრნელებისგან შეწუხებული რუსთაველების უკმაყოფილებას ის ფაქტიც იწვევს, რომ სადარბაზოების შეწამლისთვის სხვადასხვა კერძო სამსახურებისთვის გარკვეული თანხის გადახდა უწევთ, თუმცა პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. ლიფტი თუ არ არის, ბავშვებს ეშინიათ ჩამოსვლა დაბლა, რომ ვირთხა არ შეხვდეთ. იმ დღეს შეშინებული ამოვიდა ბავშვი, მესამე სართულამდე იყო ჩამოსული და უკან შეშინებული ამობრუნდა, რომ ვირთხა იყო იქაო და გამოვიქეციო. და რა ვიცი, იმ დღესაც ჩამოიარეს ორ-ორი ლარი, აკრიბეს ვითომ რამდენჯერ ესე მოდიან და არაფერი საშველი არ არის. ვირთხები ძალიან ჩემხელები. გამგეთებელი არავინ არაფერს არ არის. პოლის გადახდაზე ხან ორ-ორი პარტია მოდის. გვაწუხებს ძალიან, რომ აი დარბიან, გარე დარბიან, ბუნკერში როგორც გავაღებთ, იქ დარბიან. არ არის ისა, რომ იხოცებოდეს. ადრე რო იყო, ისე არ არიან, მაგრამ არიან კი. რამდენ ხშირად ხდება შეწამვლა? მაგარ ვიცი ახლა, მაგის ის. კიდადიან ხოლმე ფულის ასაგრებად, არ ვიცი როგორ არის, არ ერთ არის, არ ვიცი. ალბათ თვეში ერთხელ ალბათ. საკმარისია, როგორ ფიქრობთ? საკმარის მაშინ იქნება, რომ აღარ იქნებიან ხრენლები. პრობლემა დგას აბა ნაგვის ბუნკერები გვაქვს. რომ იყოს არ იყოს ნაგვის ბუნკერები, მაშინ არ იქნებოდა. მღრნელებისგან შეწუხებულ ადგილობრივ მოსახლეობას რუსთავის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრში პასუხობენ. სამსახურის უფროსის დავით ბეგაშვილის განცხადებით, სპეციალური საშუალებებით ბუნკერების და სარდაფების დამუშავებას სამსახური თვეში ერთხელ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ახორციელებს. საჭიროების შემთხვევაში თვის განმავლობაში შეწამლის რაოდენობა შესაძლოა ორჯერაც გაიზარდოს. ბეგაშვილის განცხადებით, პრობლემის დასაძლევად სადარბაზოებში სანიტარული ნორმების დაცვაცაა საჭირო, რასაც კორპუსი სების მაცხოვრებლებმაც უნდა შეუწყონ ხელი. ხდება ბუნკერების დამუშავება, ხდება სარდაფის დამუშავება, ანუ საიდანაც არის წყარო, სადაც არის მღრნელების განვითარების. თვეში ერთხელ პროგრამით ყოველთვიურად ხდება წლის განმავლობაში დამუშავება. თუ სადმე არის უფრო შედარებით მძიმე სიტუაცია, ამ მოსახლეობა გვირეკავს ჩვენი ინფორმაციითაც, მიდივართ და მეორედაც და მესამედაც ყოფილა დამუშავება. რუსთავის საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, პირები, რომლებიც მოსახლეობაში სადეზინფექციო მომსახურებისთვის თანხას აგროვებენ, მერის სამსახურთან კავშირში არ არიან. მერის მიერ დაფინანსებული პროგრამის ფარგლებში სადარბაზოების და ბუნკერების შეწამლას საზოგადოებრივი ჯანმრთელობისა და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის ცენტრის სპეციალისტები უფასოდ ახორციელებენ.